მოგესალმებით. საუბარიც ნელია რა. რაც ხდება აფრიკაში, მაგრამ რომ ხორციელდება ექსპანსია. რომ ხორციელდება რაღაცა საშინელი რაღაცები. სად არის ევროპა? სად არის ამერიკა? ჰა? მე რო 8 წლის ვიყავი ბიჭო, მაშინ დაიწყებოდა ექსპანსია და შეშფოთებული ვართ, მოუწოდეთ ჩინელებს შეწყვიტონ ექსპანსია, ახლა სადაა მე მითხარი? ახლა სად არიან? არსად. ელემენტარულად ჭკუა ხო უნდა ეყოთ ჩინელებს რა. აფრიკაში სტაბა კოკოლაშვილი ცხოვრობს. კიდე ერთი მესამე ვიდეო და ჭყონიები გამოვიყენებ კანონით გათვალისწინებულ ღონისძიებებს. მოგიწოდებთ კვლავ. შეწყვიტეთ ექსპანსია. ამ წუთებში 60-მდე ადამიანი არის შეკეტილი ცუდ გვირაბში და ალყა შემორტყმული აი ამ დამნაშავე მუშების ჯგროს, რომელიც წახალისებულია კომუნისტური ქვეყნის ჩინეთის მიერ. მთელი ეს უბედურება არის მის კისერზე და მოვუწოდებ კომუნისტურ ეკონომიკაზე გადაიყვანოთ თქვენი ეკონომიკა. წინააღმდეგ შემთხვევაში ჭყონიები გამოვიყენებთ კანონით გათვალისწინებულ ღონისძიებებს. და მოგიწოდებთ ის 60 ადამიანი გამოიხსენით იმ გვირაბიდან, სადაც არის დამწდეული და აქვთ რამდენიმე ქვა მოხვედრილი ჩემი ინფორმაციით. და ყველაფერზე პასუხს აგებს ჩინეთი თითოეულ სისხლის წვეტზე, რომელსაც აღვრევნებს აფრიკელებს. და კიდევ ერთხელ, შეწყვიტეთ ექსპანსია. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენს მიმართ გამოყენებული იქნება კანონით გათვალისწინებული ღონისძიებები მართლწესრიგის აღსადგენად.